საქართველო ეს ხო აქ აი ძალიან რთულია ცხოვრება. იმიტომ ყველა ერევა შენ ცხოვრებაში, ყველას გონია რომ შენზე მეტი იცის, შენზე უკეთესად გააკეთებ და აუცილებლად. აბა გააკეთე რამე, ყოველთვის იქნება კომენტარი. ეს როგორ გააკეთე მერცე ჩემ. ამას ხომ მეც გავაკეთებდი. მიდი და გააკეთე. სათხარ, რატო არ ხარ? ყველა ყველაფერს გააკეთება ეზარება და როცა რამეს აკეთებ, მე იმასაც გიწუნებენ. ამიტომ თავი